ამ ტრეკის კლიპზე ვაფშე ვერ ვიქნები ადეკვატურად გაწყობილი მართლა. კლიპი არის. ამის ვაიბები ისიასწრებს. ასწრებს 10-დან 10 ძმაო. აი, ვიღაც ტიპებს მოდიო. არა, არა, ძმა, მოდი, აი, ახა დავდგები მე ძმა და აგერ აქ ვიქნები და აგერ შენ აქედან მომიარე. გესალმებით. ეს არის ჩემი პირველი საავტორო გადაცემა. მე მისი ერთადერთი და კონკურენტო წამყვანი სალიბეთ ლიონ და ჩემი გადაცემის პირველი სტუმარი აზე ზიპერ. გადაცემის შინაარსი რაშიც მდგომარეობს? არის ის, რომ ვაფასებს ტრეკებს ასწორებს თორა მანქანაში. იმედია არის შინი ახალბედა მძღოლების. გამარჯობა, გამარჯობა, უსო. სავე დიდაკე და შეგვიძლია ხო პირდაპირ გასვლა? თავად, თავად, თავად სალი, თავად. რა ვიცი? უუ, ცივა ხანდაო. მგონი, სწორად მივიდივარ. კი, აქედან მე მგონი არ მწვიარ. გამარჯობა ხალხო, მოგესალმებით. ყველა ძალიან ცივაა იმე, ბათუმში ძალიან ცივა ხანდაო. აა მეორე ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე? ძალიან ვერ ვიფიქრე ხალხო. ავარჩიე მამას ტრეკი. უბრალოდ მამა ავარჩიე. და მამას თუ გინდა ნებისმიერ ტრეკზე გავაკეთოთ რეაქცია, იმიტომ რომ მამაზე აი ისე მევასება მამა, ისე მევასება. ერთი არის დისი და თვითონ მეძახის რომ არანაირი ფლოუ, არანაირი ფლოუ, პროსტა დისია. აი წარმოიდგინე ტიპი ბაზრუს ვიღაცას ეს. ბოლიშვილი ვიყო ბიჭო, შენ თუ იყო მკვლელი, ვიღაცას ეოპარაკება რა. მე მევასება. აი ისე მევასება თან რომ აი რავი რა. What? What the fuck? ხოდა ჩავრთო? კი, გავუშ. там батумелия зма о респекти батумелებს და როჩი და ბერეგი ბერეგი ლენინი კონექტი ბიჭები გიჟები ბიჭები დელი ბარა ბარა რეთვა ბიჭები არ რეთვა ეს არის ბიძერამსი ბარა მე ამბავს რომ ბიძერამსი არის არა რეთვა რა დრომ დედა ინგელი შეხთე ბარა ამი ინგელი შეხთე ვიყო ბიჭო შენ თუ იყო მკვლელი უსაჩუმი ბიჭი და ტრამული ფუსი შველი ძალიან მაგარია. მამას ერთადერთი ყველაზე განსხვავებული კლიპი არის. მე თუ გინდა ნახე, ახლა ვატარებთ და უეჭველი ავარიაში გავიჩინებით. უეჭველი გადავიჩეხებით სადღაც სამ სამთან. იმენა, ესე დავდივართ ხახო, აი ძალიან ზევითავდივართ. მოკლედ, ამის ის ნახები. მევასება მოსაწევილევი. ოლე, ადუ გამექცევა ნუკევი. ზაგაიდა, კუჭაჯი მე მეტერევა ბე. ზაგაიდა, რაზი ზამრო ავიღო მე შენი. შტერი ხარახარი პოტი, სწორედ ვინ მოძრაობს, ვინ არის ლოთი, მოძრაობს ისე რომ სახელი ბოტი, კამარა გაგება ბახოდუ ტორტი, ისეთი გემო მაგ პირველი სორტი, ჩემ გამოსასტამა ჩაიდო ზონტი, შუბზე მე ფრაზა მაგ ფინების ფონტი, დამშვილი არა ვარ ბისექსე, დაზმანი მე მომიხტა ბისექსე, არა კლუბი მაინც ვიცეკვე, მამა მე ვარ სახელი ფლექსი, შემჭამი არ იყო ის მუბანკი, ეს მგონია რომ ვითო გავიტელე ბანკი, ეს ბიჭი ფურს მე ჩვეტერანი ბანკი, თიდაბი და ბედიკური ბიჭი შავი ლაიკი, დრაგების პასილკა მოვიდა ღამეს, ხოლზე ვარ მეხები ნაშები სალერს, ამდენი დრაგი მაგ ამას რა დალებს, ბაჩატა ვიცი და ვისავლი ბალ გოგო და ბიჭები ჩემზე ათავებს 13 მე ხლიან ხალებს გოგო თუ ხვენია და ხუჭავ თვალებს და ხუჭავ თვალებს და მიღარ ყავებს დამთესებაზი ზოგადად ჩვენ როგორ ხარ განწყობილი ისეთ ტრაკების მიმართ სადაც ცენზურა ირღობა
გეტყვი ხა ანუ თუ გაჩია განწყობას რა მე მიწორდება მანქანაში უსმენ აქედან მოვიძახი რომ იცოდეთ ხო ანუ ნახე ფლოუ კარგი აქვს ხმაც კარგი აქვს შინარსიც როგორც ესეთი აქვს ტრექს ცენზურა მე ხა ყურში ცუდან ხდება და აუ რაღაცას ვერ უსმენ მეთქი ვერ გეტყვი იმიტომ რომ შეიძლება ძალიან მაგარი აზრი გადმოცე იმიტომ ეს არის ჩვენი ყოველდღიურობა იდეაში რა ჩვენ ნებისმიერ დროს შეიძლება ანუ გააჩნია ხა სიტუაციებს ვიყენებ უცენზურო სიტყვებს რა და ხა ტრექში თუ გამოიყენა ადამიანმა იმას არ ნიშნავს რომ რა ქვია მაგას დავსაჯოთ და არ მოუსმინოს და ასე შემდეგ ჩვენ საუბრებში ხო ამ ყველაფერს ვიყენებთ მაინც რა გადერია შე რა საბო ხო და შესაბამისად ხა განწყობას გააჩნია მე როგორც ძალიან ნატურალურია და ძალიან ასწორებს ამის მამას მოსმენა მე პირადად ძალიან მისწორდება. გავაგრძელოთ? გავაგრძელოთ. მე შეგიძლიათ ცეთასი, ფოჩაკი ბიჭი ხარ არის ციფასი, შეცეცი ხოდევარ პროცენტი 100, კაზინო არ მინდა ციფრი მე დავსვი, სუფთა რომ მოვიდეს ბიჭო მე დავსვი, შენი ვრად ვიცი მე ბიჭო შერასკვი, შეხი ვარ ბიჭო და თარიღი დავსვი. ვოაცე ვამოზაცე ვილეი. ბადუგა მექცევა ანუკე. ეს ისევ რომ ამიღე ჯენი ბიჭო შენ ცხაზავ მე ცხაზავ იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ ერთნაირები ვართ მაგიდაზე დამინახე ხაზი მიდი ფლექს ლერ ეს კრემი რომ ფაიზაკი კოკაინა მერეკეტა მინთანეთა თამუსინა გიჟი გიჟი ბიჭი გვინდა გასოლინა ჩემი ცხებები და გოგოს გაეცინა არ მევასება ვაკლებ ფურატებას და გეიხარო თურმე უნდა მებას რა გეიხარე გოგო მაგრამ ნახვი ძამა ცვეჩი პატარა ხარ მამას უნდა დამა ფოკუს მოგვის გოგო ნახე რა მაგ შენი აფთი აქი ცვეჩი კუჭი და მაგ ორი ნაშა ცვეჩი ვაგებ ამ აქვს ვიკატავე გოგო მეტი საქმე არ მაქვს მე მე დეპრესია ჩემი გამაქვს ამცადი ვარ ყოლა ცდა ვამაქვს არ ვიცი შენ რა სასმელი ხარ მაგრამ ლიბიყო დაგლე დაგლე შენ ძი ბიჭო მე კამანდა საავრე და გამანა მავნე ბიჭო მე დაგიჭერ ზალა მიჭი შენ რა შეძრომ ნახავ მინიმუმ მოქცეს შენ ფერსარ უძამ დავადე პროცენტს ბოდიში ქუჩაში ბედრები დოცენ შენ სახში ბდარები დავადე ბოძე გაიხედე გარეთ ნახე რა ხდება შენ თამაში ჩემი ახდება მალე მალე სახლი ბიჭო თორეგამდება შენი სახელი ლისანთება ემენა მერონი გადმოდის პერიდან ბიც შე შევეხე ბიც 5 გრამი ბიჭო ნორმალი ქარი ფულა პინო რეზო გამიღე ქარი ე გამიღე ბიც გავხედე ბიჭს ასე გურადა დედოს ჩამოდი ვურეკავ ბიჭს ე სანაღარ ბიჭი ჰე ვარა მოიკითხავ ჭეშმარიტ ყველა გაბანა არასორ кайფს ყველა ხუთი ყველანაირ кайფს მოიკითხავ გიჟებო ყველაფერი ერთად სიყვარული ჩემგა მაგარი კაცი არის ძალიან აი ყველაზე გიჟარი ყველაზე გიჟარი და ყველაზე მაგრად ატრაკებს ვაფშე აი ვინც ვაფშე აი ვინც ვაფშე აკეთებს იპობს ყველაზე მაგრად ატრაკებს და ამის ვაიბები ისე ასწრებს ისე ასწრებს ან ნიშნავს ფულის ხოთაშორის აი გრძნა მამის ტრეკში რა და ასწორებს ძალიან თავისუფალია ბიჭთან რა აი ნიუსკულში мама ჩემი პირადი აზრით მე ეგრე მგონია ძალიან ძალიან სერიოზულია ბიჭო ნიუსკულში ჩემთვის მაგალითად ფრანკო ო ფრანკო არა ფრანკო მაგარი არის ბატაო ფრანკო აი რავი ფრანკოს ტრეკსაციონებით განვიხილო აუ აუ როგორ არ გამახსენდა ამ ტრექსაც შეეხება. ახლა შენთან ერთად მოძრაობ და გამისწორდა რა. ანუ როგორ აგიხსნა ხშირა და უფალო ადამიანს იდეაში ხო? განწყობას ანუ განწყობას გააჩნევაზარე არა, გააჩნია ვინგიზის გვერდი თავის ერთად მგზავრობ და ხო, სიტუაციას რა. ხო და ამ სიტუაციაში ეს ტრეკი გამისწორდა. მე პირადად мама მისწორდება ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ამინჩი. ნებისმიერ ქალაქში და ნებისმიერ სიტუაციაში უბრალოდ იგივეს ვიტყურა, ხა მეც ფიზიკურად ვერ ჩავრთავ, ხა მაგალითად ვიღაც აი ხოაზე ხარ რა. აი ესეთ სიტუაციაში რომ ვიყო ძალიან რა აი კამანდას არ ვიცნობ და რაღაცა ეგეთ პონჩი ვერ ჩავ. ხა ძალიან მეგობრო. ფინალურ სიტუაციაში მე გამიწურდა რა. ასწორებს 10-დან 10 ძმაო, მე ვასება. ეხა გადავიდეთ შემდეგ ტრეკზე. შენს არჩეულ ტრეკზე. ბოდი აი 10 წამზე ვილაპარაკებ და ჩემ თავთან მიქნები აი კრიტიკული აღონ იმის გამო რომ ოი მე ჩემ თავს ვაკრიტიკებ და რაღაც ვიღაცება რომ დამიწონონ ის რომ მაგარი ბიჭია და რაღაც ანუ ეგ დუშენია კიდე ხახო მაგრამ ამ ტრეკის კლიპზე ვაფშე ვერ ვიქნები ადეკვატურად განწყობილი მართლა კლიპი არის პირდაპირ ვიძახი. იმასთვის იმ პირობებში რომ ხოთაშორის აქვე ვიტყვი პარემ დავაანონსებ, იმიტომ რომ სავარაუდოდ ჩემ მეორე ტრეკის დადებამდე დაიდება ეს ვიდეო. 3 დეკემბერს დეკემბერს. ხო, დეკემბერს. 3 დეკემბერს იწყება გადაღება და ახალ წლამდე
30-29, არ ვიცი, ნებისმიერ დრო შეიძლება ველოდოთ, იქნება ახალი კლიპი. ახალი კლიპი იქნება გაცილებით ხარისხიანი, გაცილებით სცენარული და ესეთი ვულგარული რაღაცები, ესე პროსტა ვულგარული რაღაცები, რომ იგოგოები მოდი იქ მივაწვინოთ და რაღაცა, ეგეთი რაღაცები არ იქნება. საერთოდ მე მოვისმენ უკვე და ტრეკი მანქანაში ასწორებს. ტრეკი დავიჯერეთ. პროსტა მოსასმენადაც ასწორებს თან პლუს ამას, ანუ კომანდის დისი არის. დისი შეიძლება იმდენად მანქანაში ესე მოსასმენად და საბაუნსოდ არ გისწორდებოდეს, ზოგადად დისკულტურა იმისთვის არსებობს, რომ ვიღაცა ერთ კონკრეტულს დააჯვა და იმათმა მიიღონ. მაგრამ როგორ დისკომფორტი იყო დისი და მოსასმენა დასწორებდა და ვიღაცები ტანსაუდნენ და რაღაც დიჟენები იყო, იგივე ნაირი ვაიბი აქვს. დისკომფორტი უფრო შეიძლება გაცეკვებდეს ვიდრე ახალი ტრეკი, მაგრამ ახალი ტრეკი უფრო მოსასმენად ასწორებს ჩემი აზრით ვიდრე დისკომფორტი. ამ ახალ ტრეკში ხამ რაცა დადოს ის გამისწორდა, რა ბევრად უფრო ფლოუ არის გამითარებული. ზუგა თან სოლო. აჰა, აი მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სოლო არის. აა და რაც მომეწონა, გამოჩნდა რომ სინამდვილეში სიმღერაც შეგიძლია და ახლა არ დამიწყებ. რაღაც. ანუ ხალხო ხმადებს ემოდან, მეგონა რომ გოგოსთან ერთად მღერო და დედას ფიცავარ და თურმე მისი კრინია. აა ხო, რამოდენიმე ხმაში არის ჩაწერი, როგორც ბენქსამ გითხრა, რომ ეგრე იყო საჭირო. ბენქსასაც მოიკითხავთ ჩვენ. ბენქსი ჯადოქარი. სოჩი, აი მე სოჩი ტიპი არ ჯადოქარი, იმიტომ რომ სასწაულებს აკეთებს. აი ისეთიდან ისეთის გამოყვანა შეუძლია, რომ რა ვიცმაო. ამიტომ ნებისმიერ დროს, როცა თქვენ გინდათ ხარისხიანი პროდუქტის შექმნა, მიმართეთ Babylon Studios. იამან. გავაგზავნოთ? კი, ახ. ხო და. მოდი. ეს გაუშვალ. ხო და. პონტი რა იცი? უცებ რისკმაში მინდა. კლიპი არის უხარისხო და კაროჩე ველი იყო კლიპი არის თუ ვლოგი, მენა ვერ გაიგე. ისეთი, ანუ ვლოგი ხო იცი, შეიძლება ხარისხი არის ფიქრო ვლოგის ხარისხი და ანუ აი კამერა იტოქში ცუდი. სტაბილიზაცია ყლეობა, იმიტომ რომ ფიზიკურად არც ერთმა აჩვენე ავინ არის. ის კლიპს მოკლედ. აი მართლა, ანუ დედას ფიცავარ მე ვაფშე. ვაფშე სხვა მოლოდინი, ანუ თავიდან რომ წერდით სცენარული მინდოდა ძალიან სერიოზული თავის ხარისხით, ანუ გულისხმობ ეს HD და 4K და რაღაცეები, მაგრამ ისედაც უხარისხო არის გადაღებაც. ну, короче, დიდი ვერაფერი, ერთადერთი რაც შეიძლება რამოდენიმე მომენტში მოგეწონოს, ტრანზიშენები არის რა. და შეხა ის საკამათო საკითხია, ვის ახლა გოგოები და ტრაკები მოწონს, ვის არ მოწონს, ეგ საკითხია. ყველა როგორ შეულე და თვითონ მოძრაობს. ხო, აუ ეგ მართლა როგორ გაგვეპარა. ეგ უკვე შენი ბრალია. ანუ ყველა გაშეშებულია და ტიპი ეს ჩაულებრივად მოძრაობს, შუაზე ხარ და. ну, короче, ცუდი კლიპი არის, კლიპს 10-დან დაუწერდი 3-ს. ო მარსლა. ეს ფიცავ. აი მე პირადად ეგრე ეგრე. ხო. ჰიპ-ჰოპ არტისტსა კარგი კლიპი გამოვიდა. შეიძლება ითქვას კიდე. შენ კრიტიკული რა ხარ, შენ თავის მიმართ ეგ ძალიან მაგარია. ანუ დარწმუნებული ვარ, რომ წარმოსახვაში ეგ კლიპი თავიდან ბოლომდე გქონდა. გქონდა. იცოდი. ძალიან კარგი. ზუსტად რა უნდა გაეკეთებინა, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემაა იმის, რომ ზოგადად გადამღები, როგორ ვიდეოგრაფების, როგორ თავიანთი აზრი აქვს ხოლმე ხშირ შემთხვევაში და გონიათ რომ ეგ სხვათაშორის იქ კომფორტზე როგორ ხდებოდა იცი, ხო ვიყავთ მაგალითად 30 კაცი. კი შეიძლება გადამღებს თვითონ რო იღებს ტიპი იმას გაუჩნდეს იდი არა, რომ მოდი აი ესე არა და აი ესე ჯობია. ხა. აი გადამღებს არც აცდიდნენ რა. აი ვიღაც ტიპებს მოდი არა არა ძმა მოდი აი ახა დავდგები მე ძმა და აგერ აქ ვიქნები და აგერ შენ აქედან მომიარე და რაღაც ხდებოდა კაროჩე რა ყველაზე ხარ და კაროჩე მე იმას კენ ვერ გა 1000 იდეა იბადებოდა ჯერ მე ანუ უკვე დაგეგმილ რაღაცა შეიძლება გადაგვეთქვა გადამღებს არც ვაცდიდით არც აცდიდნენ ნუ კაროჩე ანუ ეგეც გაწირეთ ხო ნუ აი დედას ფიცავარ ძალიან ბევრი იყო ვინც პროსტა ხელს გვიშლიდა ხოაზე ხარ რა და არ იყო საჭირო რა გეგეკმასათა და არიჯო რამდენი აიფონიც არ უნდა და არიგო მაინც ყველა მიცი შენ აბოზარო რომ ვარიგო wait down და ის მებაზრება იცე რომლის შედეგსაც გოზობიჯე ნეგატივზე სანამ მე შენი გასელება მიცე მანამდე კი შენი ფიგრე ნეწავ თავის როზე იყო თოვლი ამ მომენტზე მინდა ვისაუბრო უცებ ნახე სანამ მე ვივსები და სელებთან ფიძზე მანამდე კი შენი ფიქრე ნეტა უნდა უდისე რეალურად კომენტარებში ფიქრობ ანუ კამანა ფიქრობს 4 კაცზე ხა ვიზი გადისვა ჩემეც
და რეალურად ისეთი რაღაც თქვი მანამდე, ისეთი რაღაც ვახსენე, ოთხივე ეხება. მაგრამ მე გავდი ისე ერთადერთი ტიპი რა. ერთი ტიპი, რომელსაც იმენა უშუალოდ ეხებოდა და კომანდაზე იყო ნათქვამი, რომ აი მანამდე თქვენი ფიქრეთ თქო რა, ერთმანეთში კომენტარებში არქვეთ, ვისი ისი იყო თქო, ხო ზე ხარ და ამაზე ძალიან დიდი აჟიოტაჟი იყო, რომ ვინ გაიძისა, ვინ გაიძისა, ვინ გაიძისა. არ ვიტყვი. იდეაში ვინც მიიღებს საკუთარ თავზე? ხო, ვინც მიიღებს საკუთარ თავზე, ის გაიძისა. იმიტომ რომ მე გავდისე ზოგადად კონკრეტული რაღაც ქმედება გავდისე. მე ერთი ადამიანი ვიგულისხმო, მაგრამ შენც თუ მაგას აკეთებდი, ესე იგი შენც გერგება ეგ დისი ტოქში რა. არ ვიცი ვის როგორ ვეჭირები თვალში, მე მანამდე ვინოს ვისხავ ჩემს ედემის ბრაში. არ შევი თავს და თან მიზეზო წაი მომენტი მოწოდა სამწესოცაგანიშნები. არ შევი თავს და თან მიზეზე ვიწერდი და ლექსებს განიკითხავ და ნაბოზარი მენდი. არ შევი თავს და თან მიზეზო წერდი მასიდან სამწესოცაგანიშნები. არ შევი თავს და თან მიზეზე ვიწერდი და ლექსებს განიკითხავ და ნაბოზარი მენდი. აქ უცებ ვიტყვი რა, ზუკას ვერს ძალიან დიდია ამ დ*** რა ამბავია და რაღაცა ვერს ცუდად ხდება ბაზარი არა, მაგრამ ხალხი ვერ ითვალისწინებს იმას, რომ ჩვენ არ გვინდო და გამოგვსვლო და ისეთი ტრეკი, რომელიც აი საბაუნს, მაგრამ გამოვიდა, ეგ ძალიან მაგარია, რომ ეგეთი გამოგვივიდა რეალურად და არ ქონა მაგის მოლოდინი, მაგრამ რა შეიძლება ხალხი დამოკიდებული იყოს, ну, кай, მესმის, რომ ვთქვათ ამდენი, ვთქვათ, ის ცუდი მოსასმენი არის და მე და ზუკას მაგაზე დიალოგი ქონდა, უბრალოდ დავიკიდეთ, იმიტომ რომ ზუკა ვაფშე სხვა ტიპს დისავს, მე ვაფშე სხვა ტიპებს დისავ და ზუკას უნდოდა რომ ასე გაედისა. ვინ გინდა, ეს ვინ გინდა, მოდი ჩემთან, მაგრამ აკეთებს ამ ჩამომთელ მაშინმა ფარა, ვახუცეთ მეკობრებს, ხედა ეცი მეკობრებს. კარი ბლოკი მე დავწენე გლოკი ხედავენ და ამბობენ კარგი ხედი არიო ყველა შენობაზე ვარ თითქოს იყო მარიო შენ თქვი მუმბაი თუ ბაბილონი დნმში ზისდავ ტბა გრატიონი ისლიან ჰორიზონტსაც გამოვივლი ეგ რა სისხლიანი ოკეანე მაქვს გამოვლილი აი მე ნაცმი და ვიტყვი და მაგეი ბოი ჩემი წინაპრების გვარი და მაგეი აი ამ ჯათანი ზეზო ტარტი მას ფერები კაი არის ოკეანე მაქვს ფერები ძალიან ზესკადა ფერებიც კარგად არის დასმული. კაროჩი ამ კლიპში რაც მომწონს არის ფერები, ძალიან კარგად დააჭინა ნიკამ. პლუს მომწონს ტრანზიშენების მომენტები, იმიტომ რომ იმის ყალობაზე რომ ექსპრონტად ქონდა წარმოდგენილი, როგორ შეიძლება და ტრანზიშენამ გადასვლები გაკეთება, გადასვლები მომწონს რაღაც მომენტებში. აწუდი თავს და თან მიზეზები წერდი და ლექსებს განიკითხავ და ნაბოზარი მერდი. აწუდი თავს და თან მიზეზო წერდი მასიდან სამიზნესო წაგანიშნებდი. აწუდი თავს და თან მიზეზები წერდი და ლექსებს განიკითხავ და ნაბოზარი მერდი. აწუდი თავს და თან მიზეზო წერდი მასიდან. ვაიმე, როცა დიდი გამოდიოდა, დიდი გამოდიოდა, არა და ისეთი ჩაშლილი კადრების დადება შეიძლებოდა, ვაიმე. რასაკეთებ ძმა? აკ ამ მომენტზე შემცეს სუიჩი. აი ამ მომენტზე მოკლედ რუდენკოს ჩაძვრა პენდენა. ხო. რაც ეკეთა. ხო. და გამოუჩნდა მკერდი. ხო. ოღონდ მე ხო ესე ვზივარ მანქანაში. და ჩამუხული არის წარმოიშვიდე და მართლა დედას აი ვილი ვიყო ძმაო, არაფერი არც დამინახია, არაფერი მსგავსი ხო ასე ხარ რა. იყო ჩვეულებრივად ის მომენტი, რომ აი ეს მიშლი და ვაშე როდენკოს ვერ ვხედავდი, თავს უყურებდი მარტო და კომენტარებში გადა ძუძუნახოთ რაღაცებს მიწერდნენ ის არებიციან ხოლმე ისაშინელი. ვაიმე ფეისბუქზე გადაგვიარეს თქვენ ხელში საქართველოს დედა და რაღაც სტალინი ადგენს და პატრონს და რაღაცებს მიწერდნენ და რა შუაში არის ბიჭო და გავისწორეთ ჩვენი დავდეთ კაცო თუ არ მომძონს გამორთე ჩვენ რატო უყავთ საქართველოს ხოლმე რა. მაგაში მოსახსენებელი დედოს ფიცო რა სწორს მიუხედავთ იმისა ამ ტრეკი ტვინი მაქ უკვე
მეც და ზუკასაც. მაგრამ აი რაღაც მომენტებში რო რთავენ, მეც ვისწორდება ბაუნსი და უკვე ხომ მართლა. მოსასმენად ძალიან ასწორებს კლიპი არ მომწონს კლიპში ნული. აუ, კი არა და რა ვთქვი? 3. რატო ნული? ანუ 3. 3, ოკეი. 10-დან 3. ძალიან ბევრი ადამიანი რომელსაც აქვს პრეტენზია ჰიპ-ჰოპ არტისტობაზე და საერთოდ ხარისხზე. რა მგონია რომ მსგავსი ანუ კლიპი არ აქვს და რაღაცებს თუ შეადარებ თავს კიდე ხო ანუ რაღაცებს და ბევრ რაღაცაზე კარგი არის. აჰა. მაგრამ ვიცი რომ ბევრად უკეთესი შეგვიძლია კი და ბევრად უკეთესი შემიძლია კი. ამიტომ მანქანაში მოკლედ ესეც ჩემიაზე დასწორებს. ბაზარი არა. ია. ია. ესე ჩვენი სამი ტრეკი რომელიც განვიხილეთ განვიხილეთ მეგობრებო. ხო და ჩემი რჩევა ჰიპ-ჰოპ არტისტებს და მუსიკოსებს და ასე შემდეგ, ყოველთვის, ანუ ჩვენ დღემდე ეგრე ვართ ხოლმე რა, ბაბილონის სასტავი. ფიქრობთ, აი დინამიკებში და მანქანაში თუ ტრეკი ასწორებს, ესე იგი ასწორებს ყოველას. ხო და ეცადეთ რომ მსგავსი რაღაცები ფიქროთ ხოლმე თქვენც, იმიტომ რომ ექსას განს მე მიღიამ მსგავსი რჩევა. ხო, ჩვენ ეგრე ვართ. ეს ის მის მაგას დიდი შეიძლება ჰიცჭი აი ძალიან არჩევდე ყველაფერს, მაგრამ აი დინამიკებში თუ ასწორებს და მანქანაში თუ ასწორებს, მაგარი ტრეკი. თან ხო იცი, ჩვენ რა ტრეკი ჩავწერთ ეგრევე, ერთმანეთს უგზავნით და დატესტერა მანქანაში თუ ასწორებს და აი ეგ იყო იდეა შესაძლოა ჩემი განაცემის, რომ თუ ასწორებს თუ არა. სამივე ტრეკი როგორ განვიხილეთ? სამივე ტრეკი ჩემთვის პირადად დასწორებს. მამაზე ვთქვით ის, რომ ბევრთან ვერ მო დისკომფორტიც ეგრე არის ხოთაშორის. ბევრთან ვერ იმას და ვერ ჩართავ. და აი ხო ანუ უფრო ჩვენებს ასტავთან, ან როგორ აგიხსნით? ზროს ასტავთან ან ოი კაცო. ხოთაშორის ახალ ტრეკში აკაც ბარემ დავაანონსებ. ახალი ტრეკი იქნება დეკემბრის ბოლოს, აი ახალი წლის პერიოდში სადღაც. ახალ წლამდე პერიოდში და შეხოთაშორის ცენზურა რამოდენიმე ადგილზე არის დარღვეული, ერთ ორგან მაქსიმუმ, მაგრამ მე მგონი სულ და შემოქმედებს თავისუფლება და ნების თავისუფლება ორი იტყოდა ხშირად ანარქია, იტყოდა რა ამბობს რა ცუდად თქვი. ხო და ზოგადად შენ იყო თავისუფალი შენ სტრეკში და გისწორდებოდეს, ეს არის ჯერ მთავარი და დანარჩენი უკვე მერე. ია. ჩვენ დაგემშვიდობებით მეგობრებო, კომენტარებში დაგვიწერეთ თქვენი შეფასებები გადაცემასთან დაკავშირებით. ვინ გსურთ რომ იყოს შემდეგი სტუმარი? რა, რომელი ტრეკები გსურთ? ანუ ისე გამისწორდებოდა სხვათა შორის შემდეგ სტუმარს თუ რომელიმე ტრეკს დაუტოვებდი? ანუ უბრალოდ მითხრა რა მოასმენინობა? ფრანკო საიფერი 2020-ის მე მგონი. ოკეი. რასაც ფიქრობ იმას ფურცოს ხარ და რაღაც ეგეთ ტრეკი რა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მართლა ძალიან დაასწორა და აი პონტი არის და ჩემი პირველი გადაცემის პირველი სტუმარი ხარ შენ და საპატიო არის. სხვათა შორის ბევრი არ მიფიქრია გადაცემას რო ვიწყევდი, ეგრევე ვთქვი რომ მეთქი უეჭველი უნდა იყოს პირველი ზეციფერ ჩემი სტუმარი. მიტრო, მადლობა ძალიან. და ხო, სანამ დამეგობრდებოდი, ჩემი გამომწერი ვიყავი და მაგრად გისწორდებას, ხო. What? ხო. შენ YouTube-ზეც და Instagram-ზეც ხო იცი? ძალიან. მადლობა. მე შესაძლოა პირიქით ვიყავ. ხო, ჯერ დამეგობრდი და მე გამომწერე? არა, მე ვიყავი შენზე ანალოგიურად, ხო. აა. იმენა გისმენდი. ძალიან ხასა. მე Instagram-ზე გაიჩიტე და მე დამეგობრდით რა. მოკლედ ასწორებს მეგობრებო. ასწორებს სამივე ტრეკმა დღეს გაასწორა. ისიც დაგვიწერეთ ასწორებს თუ არა ეს გადაცემა. გაგისწორდათ თუ არა და თქვენი შეფასებები მაინტერესებს, მხარდაჭერა მჭირდება ამ წუთას რომ განვითარდეთ და ასე შემდეგ. რას ისურვებთ შემდეგ გადაცემაში? ან ტრეკებით ჩამომიწერეთ, არა დაგავიწყდეთ. ია. დაგემშვიდობებით. და მომავალ შეხვედრამდე ახალ სტუმართან ერთად. ბრო. მადლობა მეგობრებო ძალიან დიდი. ძალიან გასწორდა და შემდეგი სტუმარი გელოდებით ვიჭო. დასავიღებ უცებ.